გამარჯობოთ მეგობრო არქის გამომწერლობა კარგო ხალხო სასურველს ვიყავი წამოსული და ხალხი შეხვდა იმათაც იარა იქოთ გამოგვეცნაური რაკეთი კი და მოკლედ იარაღი გვათხოვეს განსახილულად ეს არის ამერიკული იარაღია ქვია Diamond Black შავი ბრილიანტი თუ შავი ალმასი მოკლედ გეტყვით ახლა პირდაპირ თვალში მეც არ ვარ ლულა შეხედეთ რანაირია რა ანუ ლულაზი შიგნით ეს არის უფრო ალმაქრივით რა ესეთი კონსტრუქცია ცოტა ისეთი ანუ ლულა შიგნით აზის სადღაც აი აქამდე აი აქამდე და მერე უკვე აი ეს მოდის თვითონ ხმას რაცა გუდავს და ცეცხლი რო ავი ალს აქრობს ეს ჩემთვის გაურკვეული წარმონაქმნია, მაგრამ ამერიკელები მამაძაღლები არიან და იციან ასაკეთებენ. ეხლა რას ვიტყვი? კალიბრი არის 5.0, ესა 46, ეს 56, ანუ ნატო სტანდარტ ვაზნებს ისვრის. ესენი იყიდება მაღაზიაში. 5.56, სხვადასხვა მოდიფიკაციები, ასე რომ პრობლემა არ არის მაგის ყიდვა. თვითონ კონსტრუქცია არის M4, აი აწერია კიდევაც 5.56 NATO. ეს დავკეტოთ. ამის დაშლა და M4-ის შიგნელობის ახსნა რო დავიწყო, შორს დაგვიყვანს მით უმეტეს ახლა ამ სიცივეში და ქარში, მაგრამ მე ამ სისტემის იარაღი მაგ დაშლი და დეტალურად განხილული, თუ რამე პრობლემა გექნება, რო ნახოთ, მიხვდებით კიდევაც როგორი შლება და რანაირად კეთდება. ახლა ჩოულებრივი მოდელებისგან, ნუ ჩოულებრივი როგორ რას ჩვენ ვართ მიჩოულები. ერთია რომ რულა არის სხვანაირი აბსოლუტურად. მოკლე რულა ეგ იმას ნიშნავს, რომ შორს არის რის ისე როგორც ის ვთქვა სამხედრო იარაღი ან გრძელურიანი შაშხანები. მოკლე რულა ნიშნავს ახლო მანძილზე სროლას. აი ეს არის ცოტა კიდე უცნაური, აი ეს ტელესკოპური კონდახი აქვს. აი ეგ აქვს ესე ღილაკი ჩააწერთ და იხსნება. ნუ ეს პრობლემა არ არის თუ რამე და ესეთი არ მოგწონთ არის ზოგს რომ ეს მოძრაობს ზემოთ ქვემოთ ეს იხრება კონდახი პრობლემა არ არის აი ეგეთან ჩახსინ და გააკეთეთ აი შეხედეთ აი ესეთი აბრივიატურა აქვს DB ანუ არ 15-ია რა მოდი ეგრე ვთქვათ ხელი აი თვითონ კონდახი. კონდახი კი არა და თვითონ ხელის მოსაკიდი არის კაუჩუკის. არის ძალიან სასიამოვნო. ეხლა ცივა. ხელი მაგ გაყინული. აი თითის წვერებსაც კი ვერ ძო ვიზე ცივა, მაგრამ ამასო ხელსა კიდევ აი კარგად არის რა აი გეგონება მიახორცდა. ძალიან სასიამოვნო ხელის მოსაკიდი აქვს. მერე ვთვახოთ ეს წინ. წინ აი ესეთი ფერმა როცა უყენია იარაღს. მით უმეტეს ეს არის ნახეროთ ავტომატური, ავტომატური არ არის რომ გაცხედდეს და რამე, ეს უფრო მგონია რომ მარკეტინგული ხრიკია რაღაცა, მოდი ესე დავდგე რომ ხმარ წაიღოს. ამაში თუ მინდურში ხალთ აქვს ჭუჭი ჩავა, მტვერი ჩავა, თივა ჩავა, რაღაც ბალახები ჩავა, საჩალიჩო იქნება. მაგრამ შესახედავად არის ძალიან პრეზენტაბელური, რომ შეხედოთ რაღაცა ტაქტიკური იარაღის ეფექტიცა აქვს რო ეგეთი რაღაცა არის. კიდე რა მინდოდა მეთქო. ხო აი ეგ აქვს ესეთი რამე. საკეტი და ფაერი, ანუ სიმილარ და ფაერ. ანუ ერთჯერადი და არა სეიფ არის სიმილარ მეთქი. სეიფ არის. ჩაკეტა და გახსნა. ანუ ორი მდგომარეობა აქვს რა. კიდე ამოვიღოთ ნახოთ რანაირია. აი ესეთი მჭიდია. ამ ქარმა შეჭამა რა. აი ესეთი მჭიდია, კაი მჭიდია. აი ხელსო უკიდებ შეგზემა მაქვს რომ რაღაც გლოკის პლასმასივით არის. თუ გლოკის პლასმასი არიცით რანაირია, მაშინ კახურად გეტყვით მაგარი ყოჩაღი პლასმასი ეთყობა კიდევაც ადვილად არ გატყდება და რაღაც ძალიან მაგარია. ვაზნები აი ესეთი მოდი ახლა სამი ცალი ვაზნა ჩავდოთ და ვესროლოთ აქედან იქნება დაახლოებით ერთი 30 მეტრი მოკლე ლულა აქვს. აი ესეთი შესახედავია. შეხედეთ.
Ragat să n-aieri, ra. Când avut enunda modi meciau ciocă, da? Calimatorul isamiz ne ucenia. Da, un aco trogor gawat. Vezi de vreo et guarona sveso. Strolas o morce baiera. Ci din moxent. Dar tu unde tro agara peri agara. Tam mere. Ceai că de tiara. Șele bai cu zbindi verde ai nahot. Tau sa arendu. Tra. Titi ce a avit. Da și am o smet titi tna he. Tra bindi tu. Vici, hoila rembu e biot. Hoila cartul da ba de bidan. Magram. Tau iara uit. Tra. Ciobia, tcharager. 4, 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 Ai este tiragața ga, că ta ertic i gurzit ami, uita ma sa mihuti, bolot cu ea este. Imitonul zan momoc, o carita mere virga o sa neona. Ai este ti? Șeciu cu folobaus, ahlu ahlu mort. Iaras, arac, titkimis araneri, rheodara mera, mi idept, talian este ti argis astroli, ara. Aram, am este tiram, iar sudiro pasi. Este tiara care bicis duiri. Magram echla ia piraga gis, magis de davote. Thormeti la regis este colopii, secura caraki. Oda bolo bolo iara giera. Oda rounda mit cu da paru ag zang ai ai rat momentul. Chels rostum, gegone baraga sa tchavia. Ora este tichezne bada. Ai spicati nis tamasat. Mile bidaram iara canu. Rbilat gadadis chel. Acu cana samizni a cu dubla. Tasat ei visam izne moxina care sa agda care nebul. Etu baki devoat sa rat fiton. Srola u quart este miski devoat siara ki gastor rebuliak. Este tishedegi irau echla. Pe lua tavi ki este siara ki chelchide este tishedegi eco dechla. Iti khani vinci sui supra ca tishedegi ekhneba. Moglet. Toji nasa vi siara ki era. Momet sona visi amone. Davi. Visas moget sonat. Tatăret cu un iaz de gamuhat este să tia răgze. Tu met cu tezi risu sari sa ce revesari. Gahu de mizan și solot. Brdola și ara magra mahrob dola și șenoba și esari misre bai mitomro. Adulat i hmartra. Oța tahurul siu cebia, nagațan, hebia, beuri bucebia, idealuria, este timocle luliani, iar agit srola. Mereu zahi sam hedo tu asa zi. Sana din tot chide. Să cartul și acărzaulia, tu sa meurneu și sara de acuia, meurneu ba, sa nadiro, nadiro ba acărzaului, sa asta și obul ia chidez, am izcuia ce am ters bohda, axez da imaze ceh la huaru și cior sa arăt zalia, zalia încă argat gasia mult. Ai se tira gasneri, iar aghia sulia ce am trebuit ai, ține mă gama uța, e se exne bara. Chacerli, cam așa de pragați, te este mai gata, mi-e nici am bobși. Tore, mi-e patronim, să-i tu armă mixni, op, i-a bine să-mi dau hormon, ura. Amiti, ca mă gândesc, uite, mi-e gobre, bo, ai snauri, diamond, șaui, brilliant, diamond, black, TB, hutmeti. Aia se tira, gata. Metirare, aia, aia, cațeria, TB, hutmeti, mere, America și Rodamza de buli. Mă gândeam imediat, mă gândeam, te-ai arătat, mi-am arătat, mă gândeam, arătat, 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 arăt